Άρα κουμπιά σιλιστά σάμερτος. Άρα μετά... ჩვენ შევეცდებით, რომ ყველა დამნაშავე მაგოს პასუხით. ეს თვითმიზანი არ არის, უბრალოდ ისეთი დანაშაულებებია ჩადენილი, რომ ადამიანებმა დამნაშავებმა პასუხი ბევრი უფლებადამცველი უკვე უერთდება ამ აქციას. ჩვენ გვექნება შეხვედრა სახალხო დამცველთან, ყველა ელჩს შევხვდებით და ჩავაყენებ საქმის კურსი ამასთან დაკავშირებით და ძალიან დიდი მასშტაბური აქცია თბილისში ესესამართლოსთან დაიმართა. ვფიქრობთ, რომ ეს შეცვლის რეალურ ვითარებას, რომ ბევრი კითხვის ნიშნები ამ საქმეში, რატო შეიცვალა ჩვენებები, როგორ მოხდა, რომ ერთხეს ადამიანმა, რომელმაც მამაღლაგმა რომ გამაუპატიურა, შემდეგ უკვე გაჩვიდა რა პროცესი მიდიოდა შიგნიდან. ეს არის ძალადობის პროპაგანდა, ეს არის იმის გაგრძელება, რასაც კი 9 წლის განმავლობაში ეს ბარბაროსული რეჟიმი ჩადიოდა. მარტივი არის ჩვენი დევი, ჩვენ ვითხოვთ. გაგვარკვიო პასუხი გაგცეთ. რას კონდა ადგილი? წამებას თუ წილისწამებას? ორივე შემთხვევაში ამის გამკეთებელი ადამიანები უნდა დაისაჯონ. ან წამებას კონდა ადგილი და დაისაჯონ ის ვინც აწამა, ან ეს კაცი არის წილისწამებელი და მას მოკლო პასუხი და გაარკვიონ რა შეასაქმე. უჩაბას ახალციხეში ხდება სასამართლოსთან სამსაათზე აქცია. სიტყვები რომ სადაზონოში უნდა ვიყოთ პასუხის საგაჩვილის ხელისუფლება შესაბამისად ხატულა შვილი არ არის ორგანიზებული მოახერხოთ ამის აკეთება. ჩვენ ვფიქრობთ, რომ უბრალოდ წლების განმავლობაში ერთ-ერთი დანაშაულებული საგაჩვილის რეჟიმის და ხელისუფლების შესაბამისად ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ამ ქვეყანაში იყოს ობიექტური და სამართლიანი სასამართლო. მე ვფიქრობ, რომ უბრალოდ არ უნდა იყოს სასამართლოს თავმჯდომარე და ის მოსამართლეები, რომლებმაც წლების განმავლობაში ათასობით უკანონო ჩემი გამოიტანეს ეს სამართლები არის საყურადღებო მოსამართლე. ჩვენ გაურკვეულობას უნდა ვებრძოლოთ პირველ რიგში. რატო ვარ კი არა, რატო არ არიან სხვები, ეს კითხვა უნდა დავსვათ. და რატო? იმიტომ რომ მე უკვე უსამართლობას არ ექნება ასეთი გასაკა. იმიტომ ვარ შვილო, რომ მეორე იგივე ამბავი შენ არ შეგიმო. შენ მეგობარ გოგონას არ შეგოს, მე არ შემეგოს და ყველას ერთად არ შე არ შეგვეყოს. ეს არის ფიქრო თქვენ, რომ მარტო ერთი ოჯახის უბედურება, რომელიმე ადამიანის უბედურება. ეს არის ეროვნული უბედურება.